როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს ეწვია ვიზიტით ევროპის საბჭოს წამების საწინააღმდეგო კომიტეტის დელეგაცია. დელეგაციის ბოლო ვიზიტი საქართველოში განხორციელდა 2014 წელს, რის შემდეგაც საქართველოს მიეცა გარკვეული რეკომენდაციები გაუმჯობესების თვალსაზრისით. განსაკუთრებით ჩვენ შემთხვევაში, შინაგან საქმეთა სამინისტროს შემთხვევაში, აღნიშნული რეკომენდაციები ეხებოდა დროებითი მოთავსების იზოლატორებს. შესაბამისად, ეს რეკომენდაციები, მათი აბსოლუტური უმრავლესობა საქართველოს მიერ იქნა გაზიარებული. განსაკუთრებით გომარეობა არის გაუმჯობესებული დროებითი მოთავსების იზოლატორებში. დღეს ამის გარდა, ანუ უკვე გათვალისწინებული რეკომენდაციების გარდა, ასევე მივაწოდეთ კოლეგებს ინფორმაცია რა მდგომარეობა მიგრაციის დროებითი მოთავსების ცენტრში, ასევე რა რეფორმები განხორციელდა უკვე დროებითი მოთავსების იზოლატორში და რა გეგმები აქვს სამინისტროს ამ მიმართულებით.